გავაგრძელოთ საუბარი სამკუთხედების ტოლობის შესახებ და ვისწავლოთ კიდევ ერთი ასეთი თვისება, რომლის მიხედვითაც ჩვენ შეგვიძლია გამოვიცნოთ, არის თუ არა ეს ორი სამკუთხედი ერთმანეთის ტოლი. Თქვენ ეკრანზე ხედავთ ორ სამკუთხედს, ABC და EFG სამკუთხედებს. ვიტყვით, რომ ეს ორი სამკუთხედი არის ერთმანეთის ტოლი. Tu vois, tu es un peu de temps, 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 tu es un B udris kutxe is, mašin vambobt rom es ori samkutxedi aris ertmanetis toli. Da eknebat toli gverdebi da toli kutxebi. Anu ikneba kutxe A kutxe D toli. AC gverdi ikneba FD gverdi toli, vinaiten isini arian toli kutxebis mopirdapire gverdebi. Ta igive tsesis tanakhmat AB gverdi ikneba ID gverdi stoli. Mot shevetsadot am tvisebis gamoqenebit gavaketot randomive amotsana. Tken ekranze khedavt gamosakhul sam tsal figuras da titel figuraze titel figuris mikhedvit modi davadginot ai es kvemot mitserili es tolobebi aris tu ara ჭეშმარიტით გამოვიყენოთ ამის დასადგენად სამკუთხედის ტოლობის ეს თვისება. Დავუკვირდეთ მოცემულობას პირველ ნახაზე. მოცემულობის მიხედვით CD გვერდი არის AB გვერდის პარალელური და AE გვერდი უდრის CD გვერდს. Აქედან შეგვიძლია ჩვენ დავასკვნოთ, რომ რა თან CD არის AB-ს პარალელური, ამიტომ ეს კუთხე D იქნება A კუთხის ტოლი, ვინაიდან ისინი არიან შიგა ჯვარედინად მდებარე კუთხეები. Ანუ კუთხე A უდრის კუთხე D-ს, რადგან არიან შიგა ჯვარედინად მდებარეები. Ეს ორი კუთხეც არის ერთმანეთის ტოლი, რადგან არიან ვერტიკალური კუთხეები. Et donc, quand on a dit que nous avons dit que nous avons dit AIB nous avons dit udris ID avons dit udris kutxe dis. Ეს ორი კუთხეც არის ერთმანეთის ტოლი, როგორც ვერტიკალური კუთხეები და გამომდინარე სამართლიანია სამკუთხედის ტოლობის მეორე ნიშანი. Მის თანახმად ვიტყვით, რომ ეს ორი სამკუთხედი არის ტოლი, ანუ ეს ჩვენი ტოლობა ყოფილა სწორი. Ახლა მეორე ნახაზზე გადავიდეთ. Მეორე ნახაზის მიხედვით კუთხე M უდრის კუთხე L-ს და გავლებულია KN სიმაღლე ML გვერდის მიმართ. Რადგან ეს ორი კუთხე არის ერთმანეთის ტოლი, ვიტყვით აქედან შეგვიძლია ვთქვათ, რომ MKL სამკუთხედი არის ტოლფერდა სამკუთხედი MK და KL ფერდებით. Ანუ MK უდრის KL-ს. Ისიც ვიცით, რომ ტოლფერდა სამკუთხედში წერდან ფუძისადმი გავლებული სიმაღლე არის მედიანაც და ბისექტრისაც, ამიტომ N წერტილი იქნება ML გვერდის შუა წერტილი და MN იქნება NL-ის ტოლი. Agita gaudinare MN gwerdi tu NL gwerdi stolia, tu kutre M udris kutre L's, kutre KNL ikneba KNM stoli, redgan 90 gradusiani kutris mosazure kutres unda igos 90 gradusi, esegi maks ert samkutrech erti gwerdi მასთან მდებარე ორი კუთხე, რომელიც შესაბამისად უდრის მეორე სამკუთხედში გვერდს და მასთან მდებარე ორ კუთხეს. ამიტომაც ეს ჩვენი ტოლობაც ყოფილა სწორი. Რაც შეეხება მესამე ფიგურას, აქ მაქვს მხოლოდ ორი კუთხე, ანუ კუთხეთა ერთი წყვილი, ტოლი კუთხების ერთი წყვილი. Სხვა არანაირი ინფორმაცია არ მაქვს მე გვერდების ტოლობის შესახებ. Arts am gwerdis shesakheb, amiton
ამ თვისებას ვიყენებ და ვამბობ რომ ეს ტოლობა არ არის სამართლიანი ამ შემთხვევაში. ახლა გავაკეთოთ კიდევ ერთი ამოცანა ასეთი სახის. გამოსახულ ფიგურაზე AB გვერდი უდრის BH გვერდს. მაქვს ორი მართკუთხა სამკუთხედი, რომელიც არის ერთმანეთზე დადებული, ანუ ABC სამკუთხედი და BDS სამკუთხედი. ისინი არიან ორი მართკუთხა სამკუთხედი და მე მინდა ვაჩვენო, რომ ეს ორი მართკუთხა სამკუთხედი არის ერთმანეთის ტოლი. ახლა კუთხე B აქვს სათო ამ ორ სამკუთხედს. კუთხე AC არის 90 გრადუსი და BHT არის 90 გრადუსი. ანუ ორი კუთხე აქვთ ერთმანეთის ტოლი. შესაბამისად მესამე კუთხეებიც ექნებათ ტოლი. ამიტომ იმის საჩვენებლად თუ რამდენად შეგვიძლია გამოვიყენოთ აქ სამკუთხედის ტოლობის ეს ნიშანი, მოდი ეს ორი სამკუთხედი ასე განვაცალკევოთ დროებით. ანუ დავკვირდეთ B წვერო და A წვერო. წამოვიდა აქეთ. გადმოვიტანოთ ეს ასოები. ესე იგი ეს არის B, A და ეს ჩემს B. AB უდრის BH-ს კუთხეების ართო. ეს არის 90 გრადუსი ამ H კუთხის ტოლი. ესე იგი ამ სამკუთხემ გვერდი და მასთან მდებარე ორი კუთხე, რომელიც შესაბამისად უდრის მეორე სამკუთხედში ამ გვერდს და მასთან მდებარე ორ კუთხეს. და გამომდინარე, ვიყენებ რა სამკუთხედების ტოლობის მეორე თვისებას, მე ვასკვნი, რომ ეს ორი სამკუთხედი არის ერთმანეთის ტოლი.